მალე ახალი 2019 წელი შემოაბიჯებს. ჯანმრთელობა, ბედნიერება, ხვავი, ბარაქა და სიხარული არ მოკლებოდეს თქვენს ოჯახებს. ახალ წელს სოფლიო სხვადასხვაგვარად ზეიმობს. მე გადავწყვიტე ერთ-ერთი ქვეყნის ზეიმი გაგიზიაროთ. დარწმუნებული ვარ ძალიან გახალისდებით. დღეს ინდოეთში გამოგზაურებთ. ალბათ მიხვდით ჩემს ჩაცმულობაზე. იქ ახალი წელი 5 დღეს გრძელდება. საახალწლო დღესასწაულს ინდოეთში დივალს უწოდებენ, რაც ნიშნავს სიბნელეზე სინათლის, ბოროტებაზე სიკეთის გამარჯვებას. მაშ ასე, ინდურ ტრადიციებზე სასაუბროდ მოვიწვიეთ ინდოლოგი დავით ბეჟიტაშვილი. ასევე მოვიწვიეთ თქვენთვის საყვარელი ცნობილი სახეები. ძალიან დიდი მადლობა კომპოზიტორ ცირაბზიშვილს, რომელიც ჩვენს ექსპერიმენტში ჩაებადა ჩემს სტუმრებს თავის სტუდიაში უმასპინძლა. ასევე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ანსამბლ ლაქშმის და ანსამბლ ინდრას, მათ ჩვენს სტუმრებს. შეძლების დაგვარად უმოკლეს დროში ასწავლეს ცეკვა. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ქალბატონ ნინო კრავეიშვილს და ვიწყებთ ჩვენს გადაცემას. მობრძანდი ჩემო ლამაზებო, ჩემო საყვარელო სტუმრებო. ბატონდათო, ძალიან დიდი მადლობა. თქვენი დიდი დამსახურებაა, რომ დღეს ეს საღამო შედგა და მე მინდა გითხრათ, რომ ბატონდათოსთან ერთად ვიყავით ინდოეთში. ძალიან მაგარი სანახაობა ვნახეთ. რა ხდება ინდურ ახალ წელს? ინდური ახალი წელი ჩვენი ახალი წლისგან განსხვავებით არის ხოლმე სადღაც ოქტომბრის ბოლოს, ნოემბრის დასაწყისში. მას ეწოდება დივალის დღესასწაული, ანუ ცეცხლის ფესტივალი. არის რამდენიმე დღე, მინიმუმ 5 დღე, ძალიან დიდი ზეიმები, მთელი ქუჩები განათებულია მაქსიმალურად ამ ილუმინატორებით, რაღაც შუშხუნებით, ისვრიან და არიან ბედნიერი. ეს ახალი წელი, ანუ დივალი ეძღვნება ქალღმერთ ლაქშმის. ეს ლაქშმი არის ხვავის, ბარაქის, სიმდიდრის სიმბოლო. მე აქვს ამ ლაქშმის ქანდაკებასთან რძე, ჭურჭლით, რომელშიც მონეტებს ყრიან და იმ ღამეს ტოვებენ სახლის კარებს და ფანჯრებს ღიას, რომ მათ სახლში შევიდეს ხვავი, ბარაქა და ყველაფერი საუკეთესო. მე მინდა ეხლა წარგიდგინოთ ეს ორი საოცარი წყვილი, ლაშა რამიშვილი და სალომე გოგიაშვილი. ბალოკი
ამნახე, ენა ჩამივარ და არ ვიცი. მოკლედ ჩვენ ახლა ბოლივუდის კი გვიყურებს. ჩვენ მაგის იმედი ჰქონდა პრინცესა მედალაში. და მე ვხედავრო თქვენ მიდიხართ შორს. ეს იყო საოცარი შრომა. მადლობა გია. მადლობა მე. ჩემო კაშკაშა ვარსკვლავებო, ჩვენთან სტუმრად გახლავთ ანი ქათამაძე, რომელიც აკეთებს საოცარ ინდურ ტატოებს და მე აუცილებლად უნდა მოვიწვიო ის ჩემთან სტუდიაში და ძალიან მინდა სალომეს ხელი მოუხატო და თუ შეიძლება სანამ ჩვენ აქ გავერთობთ და მაყურებელს ულამაზეს სიმღერას ვაჩუქებ მე ეს ადამიანი ეხლა რომელიც უნდა მოვიწვიო განსაკუთრებულად უნდა წარვადგინო გიორგი გაბუნია ლეგენდარული რაჭ კაპური მოვისმინოთ Mira juta hi japani ye patlun inglistani sarpela alto pirusi pirbidel he hindostani mira juta hi japani ye patlun inglistani sarpela alto pirusi pirbidel he hindostani mira juta hi japani Jesek yerte ya tupani sarpela alto pirusi pirmi del hindostani mera juta ye japani ye patlun inglistani sarpela alto pirusi pirmi del hindostani mera juta ye japani upar niche niche upar lehte le Jivan ki kahani rukna mo ki nishani sarpela alto pirusi pirmi del hindostani mera juta ye japani ye patlun inglistani sarpela alto pirusi pirmi del hindostani mera juta ye japani jab jab karen irade jab jab karen irade surat he jani pichani duniya balon ko herani sarpela alto pirusi pirmi del hindostani mera juta ye japani ye patlun inglistani sarpela alto pirusi pirmi del hindostani mera juta ye japani დიდი მადლობა. დაიხარე. დაიხარე. მე მყავს ერთი
მეგობარი, ესე ვიცით ხოლმე ჩვენ ქართველებმა, როცა ვიღაცას დაუახლოვდებით, უნდა ჩამოვიდეს ინდოეთიდან საქართველოში, იმიტომ რომ შეყვარებულია საქართველოზე და უნდა გადაიღოს აქ ფილმი. ანანდა სუნდარეშა, ესეთი რეჟისორია, მას აღარ დაჭირდება ეგრეთ წოდებული პრობები. მე თქვენ სპეციალურად შეგარჩიეთ, ეს იყოს ჩემგან თქვენთვის სიურპრიზი, მე თქვენ გიხილავთ ერთ-ერთ ინდურ ფილმში. და მე ვარ ბედნიერი, რომ ვიქნები ამ იდეის ავტორი. მაკა ზამბახიძე და სალომე ჩიტაძე, მოდი! Ну, ყველა მიცით, რომ სალომე არის მაკას შვილი, თუ პირიქით. ძალიან ნიჭიერი ხარ, ჩემო კარგო, მე დიდი გულშემატკივარი ვარ შენი სიმღერის და ეხლა აი ასეთ ფორმატში მოგიწვიეთ. ეხლა დაგკვით ჩემო ძვირფასებო და სალომე და მაკა საოცარ სიმღერას იმღერებენ. ჩმერი ბლბლკე ბაისა მილეგა კარი ბოგად ბაიდა გიდო გაისა მილეგა დენს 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 ჩმერი ბლბლკე ბაისა მილეგა კარი ბოგად ბაიდა გიდო გაისა მილეგა ის შარმაი გიდო გილიე ძლეგა ტრიფუტი ჯაი გიდო ფირნა ჩელეგა უცტუ ვირა და ფერ რეინა ზალო გაოცებული ვარ. ესე იგი, ესეთი პლასტიკა, ესეთი ხმა, ანუ ხლა. ინდური სახელი უნდა შეგირჩიო. არ ვიცი. ბატონო დათო. ჰემა. ჰემა. მოკლედ ძირფასო ტელემაყურებლებო. მაკა ზამბახიძე. ამერიდან ჩვეულებრივად გამოაცხადებენ ჰემა. დენს ჰემა, ცეკვავს ჰემა და ასე შემდეგ. იბე ჰემა, მადლობა. თაკო, ჩემო საყვარელო, მოდი ჩემთან. შეხედეთ. როგორ ხედავ შენ თავს? ხაც მგონია, რომ რაღაცა ინდოეთის პრინცესა ვარ. ინდოეთის პრინცესა. ჩქარა უთხრათ, რა ქვია? იყოს რეშმა. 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 და რა დავიმახსოვრო? რეშმა დაგაწყობთ ახლა თქვენ. დაიწყე. ნადე წელა პარაპენჯი დუბენე და რონა პეჯუგა.
დადეთ ლაპარაპენჯი რუბენე დარონა პეჯოგა ნალრავეთ ენჯოგი დეთე ჯოგანა პონა პეჯოგა ნიშიკი გალია ზახმანდე ხუდა ასასაკე მუსილაგი ჯარმე რამე ზერვედელი ნეკატე გატე პარკე პილაგი para pensin un dene da rona pejoga calra de jogi de de jogana bona pejoga bisa si soni levangi jane da bazila mangi metaravika porta hojangi mejalavike gote havangi nade de la para pensin un dene da rona pejoga calra de jogi de de jogana na be joga რეშმა გავაცილოთ. ჩვენი ბედნიერება გრძელდება. მოკლედ ახლა უნდა წარვადგინო ორი ადამიანი, ჩემთვის ძვირფასი საყვარელი ადამიანები, მაკა რაზმაძე, გიორგი გასვიანი და ახლა შევარქვა სახელები. გიორგი ძალიან უყვარს ინდოეთი, მე ვიცი უკვე მრავალი წელია. თან უყვარს ამიტაბ ბაჩანი. ხო, დავარქვათ ამიტაბი. კი, ძალიან დიდ პატივსაცემი ნამდვილად. და ქალბატონ მაკას დავარქვათ რანი. ამიტაბი და რანი! Tunde mare entiare, piume pacigantiare. Le mare intiare più le pace gigantiare più chi su come triane piare di garantiare are da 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 di carna copana hi son carna tutto nella gare ne c'ha per tutta carna più chi na marama tempo na coi varantiare Le mare intiare più le pace gigantiare. გვერდითაც თვალები მაქვს. ძალიან მიხარია რომ ჩემთან იყავით. უღრმესი მადლობა. მადლობა.
ძვირფასო ჩემო ულამაზესო სტუმრებო ტელემაყურებლებო მე ვარ დარწმუნებული რომ თქვენ გახალისთი ძალიან ბევრმა ადამიანმა თავისი ახალგაზრდობა გაიხსენა თუ როგორ დადიოდა კინოთეატრში როგორ ტიროდა ულევ სიყვარულზე მე ვარ ბედნიერი რომ ძალიან ბევრმა ჩემმა მაყურებელმა გაიხსენა თავისი ახალგაზრდობა ბევრმა სერიალის გმირი შეასრულა ალბათ თავისთვის და ერთი რამე მინდა გითხრათ ბატონო დათო რატომ შემოვიდა ესე მოდაში და რატომ უყურებენ ამ ინდურ სერიალს? თქვენ როგორ ფიქრობთ? ალბათ იმიტომ რომ უყურებენ ლამაზ ფერებს, რაღაც სიყვარულზე, რაღაცა და ეს პერიოდი წდებიან აი ამ ყოველდღიურ რეალობას, ნუ ზღაპარში ატარებენ ფაქტიურად და მოწონთ ალბათ. მოდი ქართულად ვიტყვი, ეხლა ჩემებურად იმერულად. აი ესე პურს რომ მოუწებ ბოლო ლუკმას ლობიოს, სახელი მოიფიქრეთ? ჩემი ნინო ჩხეის. მოგიხარ. რა სიმღერებს არის? ძალიან, ძალიან ლამა. არასოდეს ამ ფერებში არ მინახი ხარ. ანსამბლი ინდრას გოგოს დიდი მადლობა, რომ ესე ლამაზად შემოსეს. უღრმესი მადლობა ინდრას. დათოსგან ველოდები სახელს და ნინოს რო ხედავ ხოლმე რატომღაც აი ჩემთვის გაზაფხულის ასოციაციაა და დავარქმევდი ბასანტის. ბასანტი? ბასანტი, რომელიც ბასანტის დავს გაზაფხულის მიჩი. გოგოებო, დამეხმაროთ ბასანტის! ჯაგირა, ყარი თუ ჯისუ, სუნანა
ყოფნის რავიცე ყეთ კარგი იყო თქვენი სახელი ბასანდი ბასანდი იყო ჩვენი სტუმარი ახლა კი უნდა წარმოგიდგინოთ 13 წლის ულამაზესი გოგო ქრისტინე კაპანაძე საოცრად იცეკვეთ मुझे प्रपोज किया दाएं ना देखा बाएं ना देखा उसको दिल का रोज दिया हुए चर्चे 4000 फोटो छप गए अखबार मुझको परवाह नहीं कोई I'm with the star मेरे सैया सुपरस्टार मेरे सैया सुपरस्टार मैं फैन हुई उनके ओ मेरे सैया सुपरस्टार मेरे सैया सुपरस्टार ओ मेरे सैया सुपरस्टार კი საოცარი ანსამბლი ლაქშმი რომელსაც ძალიან დიდ მადლობას გადაუხდი იმიტომ რომ დღეს ჩვენი გადაცემა გაალამაზა და ეხლა ვიწევ გოგონებს რომლებიც შეასრულებენ საოცარ ცეკვას მოდი გული მელოდი მელოდი ლესონია ნაკანა კორიე ნანანანანა კორიე ਕਾਨ ਚੁੰਮ ਕੇ ਨੂੰ ਦੱਸਦੇ ਰਹਿ ਕੇ ਸੋਹਣਿਆ ਮੈਂ ਕਹਿੰਦਾ ਗੋਰੀਏ ਨਾ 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 ਗੋਰੀਏ ਕੋ ਚੀਜ਼ ਮੇਰੇ ਕੋਲੇ ਪਿਆਰ ਬਣੀਏ ਐ ਮੇਰਾ ਗਰੀਬਨ ਤੂੰ ਮਾਰ ਦਈਏ ਕੋ ਚੀਜ਼ ਮੇਰੇ ਕੋਲੇ ਪਿਆਰ ਬਣੀਏ ਐ ਮੇਰਾ ਗਰੀਬਨ ਤੂੰ ਸਾਰੀ ਦੁਨੀਆ ਤੇ ਕਹਿੰਦੀ ਬੰਗਲੇ ਪੈ ਕੇ ਸੋਹਣਿਆ ਮੈਂ ਕਹਿੰਦਾ ਗੋਰੀਏ ਨਾ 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 ਗੋਰੀਏ ਬੇਲੀ ਦੇ ਕਿੰਨੇ ਮਰਦੇ ਨੇ ਦੇ ਕਿੰਨੇ ਪਹਿਲਾਂ ਤੁਮਾਰੇ ਹਾਈ ਹਾਈ ਨਖਰਾ ਤੇਰਾ ਨੀ ਹਾਈ ਦੇ ਤੇਰੇ ਕੱਪੜੇ ਤੁਮਾਰੇ ਹਾਈ ਮੁੰਡੇ ਪਾਗਲ ਹੋ ਗਏ ਨੇ ਤੇਰੇ ਦਿਲ ਦੇ ਅੱਜ ਤੋਂ ვარაკურში სტუმრად მოვიდა ანსამბლი ინდრა. მოდით გოგონებო.
Jai Jai Kirtan, Jai Jai Kirtan, Jai Jai Kirtan, Tha Tha Tha.